ზოგიერთი ამ ადგილებში მხოლოდ ჭაობს დაინახავს. ზოგიერთი კი უსასრულო შესაძლებლობებისა და ღირსეული ხვალინდელი დღის დასაწყის. ანაკლია, ადგილი სადაც ჰარმონიულად იქნება შეთავსებული საპორტო, ლოგისტიკური, საწარმო, ბიზნესის, გართობის, დასვენების და დაბალანსებული ცხოვრების სტილის ყველა წინაპირობა. ახალი ღრმაწყლოვანი პორტი და თავისუფალი ეკონომიკური ზონა. საერთაშორისო სამართლისა და არბიტრაციის რეგიონალური ცენტრი. ცათამბჯენებისა და ტრადიციული არქიტექტურის იდეალური სინთეზი. საერთაშორისო იპოდრომი და უნიკალური გოლფის მოედანი. ამერიკული აკადემიის საუნივერსიტეტო კამპუსი. ინოვაციების ცენტრი და ამერიკული ჰოსპიტალი. უფრო ჯანსაღი, უფრო ბედნიერი ცხოვრებისთვის. ზოგიერთი ამ ადგილებში მხოლოდ ჯაობს და ინახავს. ზოგიერთი კი ანაკლიას, საქართველოს ღირსეულ მომავალს.